საბოლოო მიზნის მისაღწევად, რა თქმა უნდა, აუცილებელია და გადამწყვეტია, რომ აი ეს ოცნების ბიძინა ივანიშვილის ვერტიკალი ჩამოიშალოს და სანქციები სწორედ ამ მიმართულებით მუშაობს, რა თქმა უნდა, ადამიანები, როდესაც განიცდიან არა მხოლოდ ფინანსურ და პირადულ დისკომფორტს, არამედ ვეღარ ხედავენ ვერანაირ პერსპექტივას და საკუთარი ოჯახის მომავალს ოცნების მსახურებაში, რა თქმა უნდა, თითო-თითოდ ეს ადამიანები, რომლებიც დღემდე ემსახურებიან ბიძინა ივანიშვილს, ჩამოეცლებიან, მაგრამ აქვე ძალიან მნიშვნელოვანია მეორე და კიდევ უფრო მთავარი ასპექტი, რომ ქართველმა ხალხმა, ქართულმა საზოგადოებამ გააკეთოს არჩევანი, უნდა თუ არა რომ ყავდეს ისეთი რეჟიმი, თვითმარქვია ხელისუფლება, რომელიც არის სანქცირებული დასავლური ცივილიზაციის მხრიდან. თუ უნდა დემოკრატიული პროდასავლური კოალიციური ძალები მართავდნენ ამ ქვეყანას. როგორც კი საბოლოოდ გამოიკვეთება, გამოკრისტალდება ეს გადაწყვეტილება ქართული საზოგადოების მხრიდან, ვერტიკალის ჩამოშლა და მთლიანად ოცნების ამ თვითმარქვია ხელისუფლების მოძრობა ძალაუფლებიდან გახდება გაცილებით მარტივი.